Madatart იმას მიწყობს რიგით მეხუთე გამოფენას Artifact Gallery-ში ნიუ-იორკში. მე მიხარია რომ ქართულ მხატვრებს წელს მასიურად მიეცათ საშუალება რომ ამერიკაში გამოფენილიყნო და ახლობით 50 ადამიანი მხატვარი გამოიფინა უკვე ამერიკაში. და 2017 წელსაც გაგრძელდება ჩვენი პროექტები ისევ ქართული მხატვრებისთვის. დაგეგმილი გვაქვს რამოდენიმე არტ ფესტივალზე მოხვედრა, ასევე დაგეგმილი გვაქვს ქართული არტ ფესტივალის ჩატარება და მიხარია რომ სტუმრებს მოსწონთ ეს გამოფენა, ძალიან ბევრი ადამიანი მოვიდა დღეს და ფიქრობ რომ ესეც ერთ-ერთი წარმატებული პროექტი იქნება მედეთასთვის. აღსანიშნავია ის რომ ასეთი მასშტაბის ჯგუფური გამოფენები კომპანია Madatart-ის მიერ პირველად ტარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში. ძირითადად ქართველი მხატვრები მონაწილეობენ გერმანიაში, შვეიცარიაში, საფრანგეთში და ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში გამართულ გამოფენებში და ასეთი მასშტაბური გამოფენები ნიუ-იორკში ტარდება პირველად. ეს უკვე მეხუთე გამოფენა არის მანჰეტენზე, რომელიც იმართება კომპანია Madatart-ის ხელმძღვანელობით. 15-მდე მხატვარი იღებს მასში მონაწილეობას. დღეონე გამოფენა ძალიან ხმოვანებული ვარ, ძალიან სასიამოვნო დღე იყო. გარჩველოდებოდი ასე ხალხმრავლობას. ყველას უსურებდი წარმატებებს. ჩემთვის ეს არის მეორე გამოფენა, რომელიც Madatart-ის ხელმძღვანელობით იმართება. პირველი გამოფენა გაიმართა მანჰეტენზე. იქაც ჯგუფურ გამოფენაში მივიღე მონაწილეობა. ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა თვითონ გამოფენის ყველა მონაწილეს, ქალბატონ მარიტა დამენიას. Well, it's really a great way to start, you know, the year because all the shows are starting now at Madatart Miami. And it's a great time to start and we see a lot of nice people and a lot of nice work and effort put into this. And hopefully it'll do well. I have a piece of their artwork in my office and it is exquisite. Yes. I hope to own a piece of their art. That's why I'm here. Because I've seen pictures of what they've done and I'm hoping to walk away with something. Beautiful, beautiful, beautiful show.